Pfizer-ის. Ასე გუშინ იყო პირველი დღე ესეთი რეკორდული რაოდენობის პირველ დღე ალბათ არასწორია რეკორდული რაოდენობის ვაქცინაციის ეს არის 1767 ვაქცინა ბოლო 5 დღის განმავლობაში ეს ტენდენცია მზარდია ყოველდღურად მატულობს ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობა და იმ ჯავშნების გათვალისწინებით რაც დღეს არის Sinopharm-ის AstraZeneca-ს ვაქცინებთან დაკავშირებით შეიძლება დიდი ალბათობით ვთქვათ, რომ 4 მაისიდან ეს რიცხვი სუ მინიმუმ გაორმაგდება ამის იმედი გვაქვს. ჯავშნები ძალიან დიდია, პრაქტიკულად დაჯავშნილია თბილისში მომდენო 2 კვირის განმავლობაში ყველა დღე და ყველა ადგილი. ყველაზე ცუდი ის გახავთ, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა, ცუდი ალბათ არა, კატასტროფული მდგომარეობა არის რეგიონებში, თუ გადავხედავთ განაწილებას თბილისზე მოდის ვაქცინირებული ადამიანების 73%. 9% აჭარა, 9% იმერეთი, 4% შიდა ქართლი, 2% ქვემო ქართლი და ყველა დანარჩენ რეგიონში ეს არის 1%. არის რეგიონები, სადაც თითზე ჩამოსათვლელია ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობა. 1%-ზე ქვემოთ არის ყველა დანარჩენი მცხეთა-მთიანეთი, რაჭა-ლეჩხუმი, სამცხე-ჯავახეთი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. პრაქტიკულად გამოდის, რომ ერთი ქალაქი იქნება უსაფრთხო ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. თუ ეს ტემპი ესე გაგრძელდა, მაშინ ჩვენ ალბათ ისეთნაირად მოგვიწევს ჩვენი რეგიონების განხილვა, როგორც ახლა ვიხილავთ ინდოეთს. არაფერი განსხვავება არ იქნება. იქნება რეგიონი, სადაც ვაქცინირებული მოსახლეობა 1%-ია და იქნება თბილისი, სადაც ვაქცინირებული მოსახლეობა არის 80%. მართალი გითხრათ, ძნელად წახ მოძრაობა ხო არის თბილისში იქნება ვაქცინირებული თუ ეს მოძრაობა მოძრაობა არის და შესაბამისად გამოდის, რომ ეს რისკი მუდმივად რჩება. ანუ სანამ არ იქნება საქართველოში მეტნაკლებად თანაბრად განაწილებული, თორე 73.1% შორის განსხვავება თქვენს კარგად ხედავთ. ძალიან დიდი მაჩვენებელი. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემაა. ახლა გადავიდეთ ინდუშტამზე. ის საკითხი, რომელიც თქვენ დასვით, ორ ნაწილად დავყოთ. არის თუ არა ინდუშტამი დღეისათვის გლობალური საფრთხე, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე რა უნდა გააკეთოს თუნდაც საქართველოს ამ შემთხვევაში და არის თუ არა მექანიზმი, რომელიც თავიდან აგვაცილებს ამ ადამიანების, ამ შტამით ინფიცირებული ადამიანების მოხვედრას საქართველოში. პირველ რიგში მინდა გაგახსენოთ ის აჟიოტაჟი, რომელიც იყო ბრიტანული შტამის გარშემო. ეს იყო პირველი მუტირებული შტამი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ მუტაციის და აი ამ შტამების უფრო კარგად გაცნობაში. ბრიტანული შტამი აღმოჩნდა უფრო მეტად გადამდები, ასევე ამის გამო ლეტალობის მაჩვენებელიც უფრო მეტი იყო. დღევანდელი ინფორმაციით, რაც არსებობს ინდური შტამის გარშემო, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ჯერჯერობით არ იძლევა მკაფიო მითითებებს ამ შტამის არც გადამდებლობასთან, არც ლეტალობასთან დაკავშირებით. მარტივი მიზეზის გამო, მიუხედავად იმისა, რომ ოქტომბრიდან არის ეს შტამი, ოქტომბრიდან ცირკულირებს ინდოეთში, ყველაზე მეტი ყურადღება მიიქცია ბოლო კვირის განმავლობაში, ბოლო 10 დღის განმავლობაში, როდესაც ინდოეთში დაიწყო შემთხვევების მატება. 8000 შემთხვევიდან ინდოეთში ერთ თვეში ავიდა 350000 შემთხვევაში. სწორედ ამიტომ გაჩნდა ეს საკითხი, ხომ არ იყო აი ამ მატების მიზეზი ინდური შტამი, თუ ეს ესია, ეს მართლაც გლობალური საფრთხეა. თუმცა დღევანდელი მონაცემებით განიხილება მეორე ფაქტორი, რაც ჩვენი ქვეყნისთვის კარგად არის ცნობილი. თებერვალში ჩაითვალა ინდოეთში, რომ ყველაფერი დამთავრდა, კორონავირუსი დამარცხებულია, ძალიან ბევრი შეზღუდვა მოიხსნა, მოსახლეობის მიმოსვლაც აი ამ მილიარდზე მეტი რაოდენობის ქვეყანაში ძალიან დიდი იყო. აი ამ შეზღუდვებისა და რეკომენდაციების არ შესრულება ძალიან დიდი როლი ითამაშა შემთხვევების მატებაში. ჩვენთან შემოსვლასთან დაკავშირებით, ჩვენ ყველაზე დიდი საფრთხე ინდოეთთან, ჩვენ ისეთი სავაჭრო ურთიერთობა არ აქვს, რომ ბევრი ადამიანი შემოდიოდეს, ყველაზე მეტი ეს არის სტუდენტი.
ელემბერის სტუდენტი სწავლობს ინდოეთში, სამედიცინო უნივერსიტეტში ძალიან ბევრია, მაგრამ აბსოლუტურ უმრავლესობა არც ერთ წასულა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე რჩება საქართველოში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენთან ეს სტუდენტები არ შემოვნენ, ყველა მათგანზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მონიტორინგი საჭირო. ინდოეთთან ჩვენ პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა არ აქვს, ის ადამიანი შეიძლება მოხდეს ჩვენთან სხვა ტრანზიტული აეროპორტების გავლით, ასე რომ ამ შემთხვევაში აუცილებელია მათზე ზედმიწევნით დეტალური მონიტორინგი, აუცილებელი. მეორე მხარი, აქ არის ინდოეთის გარდა, ეს შტამი აღმოჩენილია მსოფლიოს 21 ქვეყანაში. ასე რომ შეიძლება ჩვენთან შემოვიდეს ინდოეთიდან, შეიძლება შემოგვიტანოს გერმანელმა, სადაც ეს შტამი უკვე დაფიქსირებულია. ასე რომ რაიმე მექანიზმი, რომელიც ქვეყანამ შეიძლება ქმედითი აღმოშაოს და ამ შტამის შემოსვლისაგან დაიცვა საქართველო, პრაქტიკულად არ არსებობს. წარმოუდგენელი. ის რომ ყოფილიყო, თქვა, პირდაპირი ავიამიმოსვლა, ყველაზე მარტივი იყო გაუქმება ამ რეისებს, პირდაპირი ავიამიმოსვლა არ არის, როგორ თქვა, ჩინეთთან დაკავშირებით გავაკეთეთ. ასე რომ აუცილებლად დაფიქსირდება ადრე თუ გვიან. ისე როგორ დაფიქსირდა ბრიტანული შტამი. უბრალოდ მათ მნიშვნელობა იმას აქვს, რომ რამდენად ეს შტამი უნდა განვიხილოთ, როგორც ჯერ ერთი უფრო მეტად გადამდები. ამის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ არსებობს. არ არსებობს არც ერთი კვლევა, რომელიც მიუთითებს, რომ ინდური შტამი არის უფრო მეტად გადამდები. არსებობს შტამების მუტაცია, რომლებიც ნათქვამ და მუტაცია, მაგრამ გადამდებლობის მაღალი მაჩვენებელი არ ხასიათება. ასე რომ ის, რომ შტამა განიცადა მუტაცია კორონავირუსის შტამა, აპრიორი არ ნიშნავს, ეს შტამი ავტომატურად გახდება უფრო მეტად გადამდები, სრულებითაც არ არის ეს. ამიტომ ჩვენ უნდა დავალოდოთ ჯანმოს შეფასებას, ჯანმო დღეისათვის არ აფასებს ამ შტამს, როგორც პოტენციურად რისკის მატარებელს სოფლიოში. ჯერჯერობით. მაგრამ რა თქმა უნდა ეს გამორიცხული არ არის. დიახ. ამ შტამმა წამოიღო ორი ჩვენთვის უკვე ცნობილი მუტაციიდან თითო-თითო მუტაცია. ზოგადად ამ შტამს ეძახიან ორმაგ მუტაციას, სამაგ მუტაციას. ეს ცოტათი დამაბნეველია, იმიტომ რომ ბრიტანული შტამი 23 მუტაციის მატარებელია. ბრიტანული შტამი შეიქმნა 23 მუტაციის შემდეგ. ასე რომ ეს 2 და 3 მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ შტამმა ერთი მუტაცია წამოიღო კალიფორნიის შტამიდან, ერთი მუტაცია ბრიტანული შტამიდან. ასე რომ ეს უნიკალური შემთხვევა ამ მხრივ არის. ორი მუტირებული შტამი, რომელმაც გამოიწვია სხვადასხვა ქვეყნებში უფრო მეტი ავადობა, არის ამ ინდურ შტამში თავმოყრილი. ეს გახდება თუ არა ორჯერ მეტი ლეტალობის ან გადამდებლობის მიზეზი, თეორიულად რა თქმა უნდა დასაშვებია, შესაძლებელია. ამიტომ არის საუბარი იმაზე, რომ თეორიულად შესაძლებელია შტამი გახდეს გაცილებით უფრო მეტად რისკის მატარებელი და გაცილებით უფრო მეტად საშიში, ვიდრე დღეისათვის ცნობილი ორი შტამი, ბრაზილიული და ბრიტანული. შესაძლებელი. თქვენი კოლეგები და მათ შორის თქვენც ამბობთ, რომ ვაქცინაცია ექნება თუ არა ჩატარებული, ვირუსი მაინც დაგვემართება. დიახ. თუ ვირუსი მაინც დაგვემართება, დიახ. აი ძალიან კარგი კითხვაა ესა და ძალიან მინდა რომ ამაზე იყოს ყველასათვის ცნობილი პასუხი. პირველ რიგში ვაქცინის გაკეთების მიზანი კორონავირუსის პანდემიის პერიოდში არის ორი რამ: ერთი, თავი დავიცვათ ინფიცირებისაგან და მეორე, თუ მაინც დავინფიცირდით, ვიცოდეთ რომ ვაქცინა დაგვიცავს საავადმყოფოში მოხვედრისაგან, მძიმე შემთხვევებისაგან, შესაბამისად ლეტალობისაგან. ანუ უხეშად რო თქვა, მე შეიძლება ვაქცინა გავიკეთო, ავად გახდე კორონავირუსი, ამ კორონავირუსი გადავიტან სახლში. არ მოხვდები საავადმყოფოში და არასწორი არ მოკვდები. აი ეს სამი ვაქცინა, რომელიც საქართველოსია დღეისათვის, სინოფარმი, ასტრაზენეკა და ფაიზერი, განსხვავება მათ ეფექტურობაში, მაგრამ სამივე ვაქცინა 100%-იანი დაცვაა საავადმყოფოში მოხვედრისაგან. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ იმის ილუზია, რომ მე გავიკეთებ ვაქცინას და არაფერი არ დამემართება, საერთოდ არ არსებობს მსოფლიოში არც ერთი ვაქცინა 100%-იანი ეფექტურობის მქონე. ერთადერთი არის ყვითელი ცხელების ვაქცინა, რომელსაც 100%-იანი ეფექტურობა. ყველა სხვა ვაქცინა 95, 70, 75 გააჩნია პროცენტებს. აი ჩინურ ვაქცინაზე კითხავთ. მიუხედავად იმისა, რომ ჯანმოს არ არის ჯანმოს მიერ ჯერ აღიარებული, როგორც ეს ახალგაზრდა. დიახ. ჩვენ დავიწყეთ უკვე რეგისტრაცია. დიახ. რა თქმა უნდა, მივცემთ განმარტებას ეს ჩინური ვაქცინის შეძენის დროს, როცა ჩვენ ეს ჩინური ვაქცინა შევიძინეთ, მაშინაც ვიცოდით, რომ ამ ვაქცინის გამოყენება საქართველოში იყო შესაძლებელი ჯანმოს ავტორიზაციის სტატუსის მიუხედავად. ვინაიდან დღევანდელი რეგულაციის შესაბამისად
ამ ვაქცინას გააჩნია მკაცრი მარეგულირებელი დადებითი დასკვნა ევროკავშირის წევრის, რაც არის საკმარისი ამ ვაქცინის გამოყენების. ეს ერთი. მეორე, ეს ვაქცინა დღეისაც გამოიყენება მსოფლიოს 45 ქვეყანაში და 100 მილიონობით დოზა არის უკვე გამოყენებული. მესამე, ეს ვაქცინა თავისი მომზადების ტექნოლოგიით სტანდარტული კლასიკური ტექნოლოგიით არის მომზადებული, რაც ავტომატურად ნიშნავს მის უფრო ნაკლებ გვერდით მოვლენებს, რაც დასტურდება კიდეც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული 519,000-ზე ჩატარებული დაკვირვებით. 519,000 ვაქცინირებული ადამიანი, მათ შორის არც ერთი 0% იყო სერიოზული გვერდით მოვლენა. შესაბამისად, ეს ვაქცინა არის ნამდვილად უსაფრთხო. შედარებით უსაფრთხო ვიდრე ფაიზერისა და ასტრაზენეკას, ვინაიდან არც ერთი გვერდით მოვლენა. ანაფილაქსიური რეაქციის, ანაფილაქსიური შოკის ან თრომბოემბოლიური გართულებების ამ ვაქცინას არ ახლავს. და კიდევ ერთი, რამდენად ეფექტურია ეს ვაქცინა. ჯანმო განიხილავს ყველა ვაქცინას, რომლის ეფექტურობა 70%-ზე მეტია, როგორც კარგ, მისაღებ და სასურველ ვაქცინას ნებისმიერი ინფექციის პერიოდში. ამ ვაქცინის ეფექტურობა ორ სხვადასხვა ქვეყანაში ჩატარებული კვლევით 79 და 86%-ია. ეს კვლევები არის მესამე ფაზის მრავალრიცხოვანი კვლევები, ასე რომ ამ კითხვაზე პასუხი დადებით, ეს არის ეფექტური ვაქცინა. მე ვერ ხედავ. ბატონო, არანერათ არ ველოდები ჯანმოს, ჯანმოს ერთსა დავამატებ, რატო ვფიქრობ, რომ ჯანმო ამ ვაქცინას მისცემს ავტორიზაცია. ყველა ვაქცინას მანამ სანამ ჯანმო საბოლოო სესიაზე გავა, სანამ საბოლოო შეხვედრაზე გავა, გაივლის რამდენიმე ეტაპს. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეტაპი, ბოლო ეტაპი ჯანმო საბოლოო განხილვის წინ გახლავთ ეგრეთ წოდებული ჯანმოს სტრატეგიულ მრჩეველთა დასკვნა. იმუნიზაციის სტრატეგიული მრჩეველების ჯგუფი, ეს არის ეგრეთ წოდებული CIG, ეს არის ის ორგანო, რომლის დასკვნის საფუძველზე იღებს ჯანმოს გადაწყვეტილება. ჩვენ ვიცდით შეჯენობრივი ვაქცინის გამოყენება. ამ ორგანოს CIG-ს გაცემული აქვს დადებითი დასკვნა Sinopharm-ზე მარტის ბოლოს და ამის შემდეგ კიდევ ორ შაბათიდან ის პროცესი, რომელიც დაიწყო ჯანმოში, ასევე CIG-ის დადებითი დასკვნის ფონზე მიმდინარეობს. ამიტომ დიდი ალბათობით ეს ვაქცინა მიიღებს ჯანმოს ავტორიზაციას, რომ გადაიდოს ეს პროცესი, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ეს უნდა დავიწყოთ. არ ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ეს ადამიანები, 13000 ადამიანი, რომელიც დარეგისტრირდნენ ვაქცინაზე, ელოდებიან ჯანმოს, ეს არის ის ხალხი, რომელმაც გადაწყვიტეს ჯანმოს ავტორიზაციის გარეშე დაწყება ვაქცინაციის. შესაბამისად, ეს პროცესი რა თქმა უნდა უნდა გაგრძელდეს. არანერი კავშირი მოდერნას ვაქცინას, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ ახლა როგორც სასურველს, არ აქვს ჯანმოს ავტორიზაცია. და მეორე, ასტრაზენეკას ვაქცინას აქვს ჯანმოს ავტორიზაცია. ასტრაზენეკას ვაქცინას ჯანმოს ავტორიზაცია თქვენ თვითონ ხედავთ არ უშველა. როგორც საბჭოს წევრს კითხავთ, შეღალათებთან დაკავშირებით არის საუბარი, რომ აცრილებზე გაცხოვდეს. დიახ. ანუ აშეღოსი შეზუსტები რაც ქვეყანაში არის. დიახ. რაზეა საუბარი და რისთვის კეთდება ეს? ეს საკითხი ჩვენ რამდენიმე სხდომის წინ დავსვით, ევროპაში ეს უკვე ბევრ ქვეყანაში მიღებული და განხორციელებული პრაქტიკა. ეს არის პრაქტიკა, როდესაც სრულად ვაქცინირებულ ადამიანს აქვს უფლება ისარგებლოს ისეთ სერვისით, როგორც შევიდეს ფიტნეს კლუბში, შევიდეს რესტორანში, შევიდეს კლუბში, თეატრში, კინოში, გადაადგილდეს ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე ევროპაში. ასე რომ ეს წახალისების მეთოდი ძალიან კარგი, ძალიან სწორი და აპრობირებული მეთოდი. ევროპა ლაპარაკობს ეგრეთწოდებულ მწვანე პასპორტებზე. აი ამ მწვანე პასპორტის შემთხვევაში თქვენ გეკეთება სრული უფლება შეუზღუდავად მიგანახორციელოთ ნებისმიერი აქტივობა. რა თქმა უნდა, საქართველოში ეხლა ხან ჩავატარეთ მეორე ვაქცინა ფაიზერი, შესაბამისად სრულად იმუნიზირებული ადამიანების რაოდენობა ბევრი არ არის, თუ არ ვცდები სულ 5000-ია, მაგრამ ეს არის აუცილებელი, ეს არის წახალისება, ჩვენ არ შეგვიძლია დასჯა, ჩვენ არ შეგვიძლია შეზღუდვა. ერთადერთი მექანიზმი ეს არის წახალისება და ფიქრო პირიქით, რაც უფრო ფართო იქნება იმ ასე ვთქვათ დასაშვები აქტიურობების ჩამონათვალი, რომელიც შეიძლება განახორციელოს ადამიანმა სრულად იმუნიზირებულ, მით უფრო კარგია, მით უფრო მეტი სტიმული იქნება ის ჩამონათვალი, რომელიც გითხარით ჩვენთვისაც მისაღები, ასე რომ ფიქრობ, რომ რაც შეიძლება სწრაფად პირიქით ეს წახალისების მექანიზმი უნდა ამოქმედდეს და რაც შეიძლება მეტი კომპონენტი უნდა იყოს აი ამ წახალისებაში. ეს განიხილება და აუცილებლად ამოქმედდება და აუცილებლად უნდა ამოქმედდეს. ეს ერთ-ერთი мотиваცია იქნება ადამიანის, რომელსაც უნდა რაღაცა გააკეთოს და ვერ აკეთებს, გაიკეთოს ვაქცინა და შეუძლია შეუფერხებლად მიიღოს ნებისმიერი ეს სერვისი. და ერთ-ერთი კითხვა ამ კლინიკების განსაკუთრებულობასთან დაკავშირებით, უკვე დადგა ეს პრობლემა. დიახ. მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი რევალიდენტი იყო სამ უნივერსიტეტში, სადაც ახალ სერვისს აღდგენდა.
Pirlodic și rauda gava că tot este ce întreba și rodisat moi ma da impiți de butara odinul ma da clinica și șeiz leva șeiz nas adgilebis deficit. Ici trocuen coronavirus și întrebis clebis qual da qual ramde nime clinica gada eu pane tegres de bul hibridul regimze. Ucet as satoliani savant opoi mi veți ce se leva samus dati satoli popili po. Ce ulebri paciente mi s-a gebat os dati satoli coronavirusis dava de bul paciente. Pirveli ძალიან დიდი რეზერვი არის ჰიბრიდული კლინიკების გადაყვანა ისევ კორონა ვირუსის მისაღებ კლინიკებად. მეორე, ამ პერიოდის განმავლობაში საწოლ ფონდი ამ კლინიკების მნიშვნელობად გაიზარდა, ის რომ ერთ კლინიკაში არ არის ადგილი, სულებიც დანიშნავს, რომ თბილისის ყველა კლინიკა არის 100% გადატვირთული, ან რეგიონებში ესეთი მდგომარეობაა, რომ ჯერჯერობით ქვეყანას ამის რესურსი აქვს. შეგახსენებთ, ჩვენ 5000 პაციენტს, 5000 ინფიცირებულს დაუმკლავდით და მართლაც სერიოზული კატაკლიზმების გარეშე, აი ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის დასაწყისში. შეძლო ქვეყანა მამის გამგლებლობა. დღეისათვის ეს ციფრი ძალიან შორს არის 5000-ისგან, თუმცა არავინ არ ამბობს, რომ ეს არ მოხდება პირიქით. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი საზრუნავი, რომ ეს 1000 და 1500 ციფრი არ გახდეს 2 და 3000 მომდენო დღეების განმავლობაში. ისე როგორც მოხდა ნოემბრის ბოლოს. ამის რისკი, რა თქმა უნდა, არსებობს. Tu ești mocte, ești cineva, zustat este tu e catastrofa, rogoriți, poda, ufrom zime, rogoriți, poda, noiembrie, zbolos, de când mi-ți da să-ți vești. Nu-i citro, ia și o clinică, zile te-a dat, martas, post-covidul, gartule, beps, post-covidul, gartule, bebi, a cauțul, dat, mi-a dat, vreun niște răsul, sincron și ea, coronavirus și antropoi, bis, mate, basta. Ce încă unde am ispiki, Ianri și Oalic, copși, rațiul, gamozaheli, de când mi-ți da să-ți vești, ar se buli, magali, monațe, mi-ți. Februarie და მარტის განმავლობაში ეს შემთხვევები იყო ერთეული, იანვრის ვარიცხეში ჩვენ ვიღებდით ყოველდღე 2-3 პაციენტს, იყო ესეთი პერიოდი, თითქმის ერთი კვირა. 68 პაციენტია იაშვილში გადაღებული პოსტკოვიდური სერიოზული გართულებით, მულტისისტემური ანთებითი სინდრომით. Შემდეგ მოყვა ამას პერიოდი, როდესაც 2-3 დღეში ერთი შემოდიოდა და ბოლო დღეების განმავლობაში სამწუხაროდ ისევ მოიმატა ამ შემთხვევის. Ехла უკვე რაც არის გამოზახილი, როგორც კი 200-300-დან ავედით 1000-ზე და 1200-ზე, აი აქედან 4-6 კვირის შემდეგ ამას აუცილებლად მოყვება შემთხვევების მატება. ასე რომ ჩვენ სამწუხაროდ ეხლა ველოდებით, რომ ბავშვებიც ამას რა თქმა უნდა უპასუხებენ. 1000 ინფიცირებულში ბავშვების რაოდენობა 100-მდე არის, ეს არის ჩვენთან პროცენტული შეფასება, 10% არის ბავშვი ინფიცირებულთა საერთო რაოდენობის. ასე რომ სამწუხაროდ ფიქრობთ, რომ მაისის პირველ ნახევარში გვექნება ამ შემთხვევების მატება და აუცილებლად გასათვალისწინებელი ეს ფაქტი და ამიტომ მშობლებისთვისაც აუცილებლად საყურადღებოა, რომ ცხელების შემთხვევაში თუ მათმა მისმა შვილმა გადაიტანა კორონავირუსი, ან თუნდაც არ გადაიტანა, მაგრამ ეჭვი აქვს, ან საერთოდ არ ფიქრობს, რომ კორონავირუსი ჰქონდა, 38-ზე მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში თუ ამას ახლავს, ან ნაცვლად მოქმედების გახშირება, მუცლის ტკივილი, ხველა, შეშუპება, გამონაყარი, ჩათვალოს, რომ აუცილებლად ჭირდება ექიმის კონსულტაციები და დასაშვებია, რომ ეს იყოს მულტისისტემური ანთებითი სინდრომის დასაწყისი.